სცენა ოპერიდან ნაბოზვართა კუნძული. იაფფასიანი საუნის მოსაცდელში პროსტიტუტი ანჟელა კ დივანზე ზის. მან მეასე ჯერ მიიღო გერმანიის საელჩოდან მტკიცე უარი ვიზაზე და ახლა სასო წარკვეთას მისცემია. თან იგი ორ ცეცხლშუა არის მოქცეული. ერთის მხრივ მის დამშვიდებას ფრიადოსანი პალეონტოლოგი სტუდენტი ნოდარი ცდილობს. ნოდარმა ახლახან სწორედ ანჟელასთან დაჰკარგა ვაჟიშვილობა და ამიტომ სიგიჟემდე შეუყვარდა. ხოლო მეორეს მხრივ, გაღებული საუნის კარებიდან მას ოღრაში ბიზნესმენი, ახალი ქართველი იაშა უხმობს. იაშამ უკვე გადაიხადა თავისი ბინძური $50 და ანჟელა კ-სთან ინტიმური კონტაქტის დამყარებას სწადია. ანჟელა დგება, ავანსცენასთან მიდის და იწყებს. სულ მალე გამოვა ჩემი ძმა ციხიდან და მერე ახალ ცხოვრებას დავიწყებ. აქედან შორს წავალ, სადაც არ ვინ მიცნობს და ტექნიკუმის დიპლომსაც ავიღებ. ნუ დარდობ, ნუ იცოდე რომ შენთან არის ნოდარი. ნუ სტირი ჩუ ჩემი სახით გყავს შენ მეგობარი. გამიშვი ნოდარი, ერთხელაც შევიდე, ფული ხომ წინასწარ გადახდილი აქვს. მე შევალ დავწვევი და თვალებს დავხუჭავ, ეს ვარდი ისედაც გათელილია. ეი მამაშა! სად არის ბოზი? მომგვარეთ ჩქარა! 10 თუმანი ხომ უკვე გადაგიხადე? დროზე ბოზი, თორემ ფეტა ბუდიანად აგიკლებ. მე მინდა ბოზი, იმიტომ რომ უკვე გახდილი ვარ. მე არ ვიყო იაშა, თუ არ ვგარანოთ. ჩქარა! ჩქარა! კლიენტის ამ უკმაყოფილო შეძახილზე საუნის მოსაცდელში მამაშმა შემოიხედა, შემდეგ ანჟელას თვალით ანიშნა: მიდი და მიეო. დამშვიდდი იაშა, მე უკვე აქა ვარ, შენ ჩემ სხეულს ხიდულობ, მაგრამ სულს არა. Makes me wonder. მოდი ჩემთან. მე შენში 10 თუმანი გადავიხადე და ერთი საათით შენ ჩემი საკუთრება ხარ. მოდი, ქალო, ნას კი გამხადე. ვაიმე რა შვება, ჩემს გოგოს უშვება, ბანჯგვლიან ხელებს ყველგან უფათურებს. დაიპყრო, გასთელა, უმწეო არსება, ჩემი თვალები ამას რას უყურებს? იაფფასიანი საუნის მოსაცდელში შავი ღრუბლები ჩამოწვნენ. აპოკალიფსის პირას მდგარმა ნოდარმა ჯერ თვითმკვლელობა სცადა და იქვე როზეტში თითებიც კი გაუყარა, მაგრამ მერე გადაიფიქრა. მისი გონება. შურისძიების დაუოკებელი წყურვილით აღივსო. სახანძრო სტენდზე განთავსებულ წითელ ნაჯახს ხელი მოჰკიდა და შენს ძახა. ეჰეი, ანჯელა! მოვდივარ! ხელი აიღე ძუძუ და ნიაშაბიძია! ფეხი წაიღე! თორემ ცოდვას ჩავიდე ვიცოდე! ნოდარ, ჭაბუსო, არ შემოხვიდე! ტიტველი ვარ! ნოდარ, არ მინდა ემოვნე ყველაფერი და აა, გიწია ცოდვებმა იაშაბიძია! მოკვდი, მოკვდი ბინძურო ღორო, დამკვალო ოღრაშო! რა შვები ბიჭო! პოზის გულისთვის თავში ნაჯახი ჩამარტყი? გამტყრა პოზის შეყვარებულმა! ვაიმე! ეს რა ვქენი? კაცი მოვკალი! როგორ უნდა ვიარო აწი დედამიწაზე ცოდებით დამძიმებულმა? არა! თავსაც მოვიკლავ! ანჟელა, მორჩი იმად? მიდი მეოთხეში გადადი, ახალი კლიენტია მოსული..